გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო და დღეს გვიქნება საუბარი დამიწების პრაქტიკებზე. ყოველი ენერგეტიკული პრაქტიკის შემდეგ სასურველი არის ჯერ გავაკეთოთ ჰოოპონოპონო, არაფერს ჯერ გავაკეთოთ დამიწების პრაქტიკა და შემდეგ ჰოოპონოპონო, თუმცა პირიქითაც შეიძლება. ასე უკვე თქვენ როგორ მოგეწონებათ იმის მიხედვით იმოქმედეთ. მარტივი დამიწების პრაქტიკები. ნებისმიერი პრაქტიკის შემდეგ საჭიროა ჰოოპონოპონოს პრაქტიკა და შემდეგ დამიწება ან პირიქით. არსებობს რამდენიმე მარტივი პრაქტიკა დამიწებისათვის. ვიზუალიზაციის შემდეგ პრანამაიას სუნთქვა. პირველი პრაქტიკა დამიწებისა. სუნთქვა და ამას დამატებული საკუთარი ფეხების შეგრძნება. დადექით ან დაჯიქით ისე რომ ზურგი გქონდეთ სწორად და ფეხები სწორად ერთმანეთის პარალელურად გიდგათ, ამ პოზას ჰქვია საზენი, ასე ჯდომას. ფეხები მყარად იატაკზე ერთმანეთის პარალელურად, ღრმად ჩაესუნთქეთ ცხვირით. იგრძენით როგორ ეხება იატაკს ფეხის ტერფები, ანუ გადაიტანეთ ყურადღება სწორად იმ ადგილას, სადაც თქვენი ტერფის ქვედა ნაწილი ებჯინება იატაკს. ამოსუნთქვისას წარმოედგინეთ, რომ ენერგია მიწისკენ მიედინება. ანუ ჩაისუნთქავთ და ამოსუნთქვისას წარმოედგინეთ, რომ ენერგია თქვენი ტერფებიდან მიწაში ჩადის. შეგიძლიათ წარმოედგინოთ, რომ თქვენს თავზე კოსმოსიდან ან ვარსკვლავიდან ჩამოდის ცხირი და თავიდან, ანუ თხემიდან, კუდსუნის მთელი ჩაკრების სისტემის გავლით ესე ფეხებს შუა გადის და მიწაში ჩადის. ესეც ერთგვარი დამიწების პრაქტიკაა. მეორე, ხე-ფესვების ვიზუალიზაცია. ასევე დადგით ფეხები მხრების სიგანეზე, დახუჭეთ თვალები და წარმოედგინეთ, რომ თქვენი ფეხებიდან მიწაში იზრდება ძლიერი ფესვები. და მიყევით ამ შეგრძნებას, ანუ თანდათანობით როგორ იზრდება ეს ფესვები სიგრძეში, იტოტება, მიდის განში და როგორ ჩადის ისე დედამიწის გულამდე. იგრძენით როგორ გაძლევთ მიწას სიმყარესა და ენერგიას. და რაღაცა პერიოდი ამაზე ცოტა ხანი ამ შეგრძნებებზე შეჩერდით. ამჟამად ცოტა უფრო გართულებული ვარიანტი არის. ჩაისუნთქეთ და წარმოედგინეთ, რომ ტერფებიდან მიწაში ჩამავალი ფესვებით მიწა წყლით და მინერალებით გამარაგებთ და ეს ქვემოდან ზემოთ ამოდის. ანუ ეს შეისუნთქეთ და თითქოს მიწიდან წყალი და მინერალები ამოიტანეთ ესე თქვენს წარმოსახვაში ქვემოდან ზემოთ. შემდეგ ამოისუნთქეთ და ამოისუნთქვასთან ერთად ხელები აწიეთ და თითქოს ენერგიას უშვებთ კოსმოსში. ეხლა ესევე აწეული ხელებით ჩაისუნთქეთ თითქოს მზესა და ჟანგბადს ისუნთქავთ ხელებით და ხელების საშუალებით ეს ყოველივე ჩამოუშვით მთელ თქვენს სხეულში და ფეხების გავლით წარმოედგინეთ, რომ თქვენი ფესვებით ამდიდრებთ მიწას. მერე ისევ ქვემოდან ზემოთ და ასე გაიმეორეთ რამდენჯერ. მესამე პრაქტიკა ეს არის შიშველი ფეხით სიარული, earthing-ი ქვია. ეს იმ შემთხვევაში თუ კი არის თბილი ამინდი, მიწა მშრალია და ხართ სადმე ბუნებაში. იარეთ ბალახზე, მიწაზე, ქვიშაზე ან ქვებზე. ასევე შეიძლება ქვაფენილზეც, რა თქმა უნდა, ბუნებრივი ქვის ქვაფენილი იგულისხმება შიშველი ფეხებით. ეს პირდაპირ კონტაქტია მიწასთან და სწრაფად აბალანსებს ენერგიას. მეოთხე, საკუთარი სხეულის შეგრძნება. დაჯიქით ზაზენში ან დაწექით, მიაქციეთ ყურადღება სხეულის თითოეულ ნაწილს, როგორ ეხება ეს იატაკს ან სკამს. ანუ რასაც ეყრდნობით, ყველაფერი ეს კარგად შეიგრძენით და ამაღლა წარმოთქვით. მე ვარ აქ და ვარ ეხლა. ანუ აქ და ახლა. მეხუთე, საგნის ხელში ჭერა. აიღეთ ხელში გულვი,
ქვა, ან კრისტალი, ან მინერალი, ან თიხის, ან ხის რაღაცა ნაჭერი, ან საგანი. იგრძენით მისი ზედაპირი, სიმძიმე, სიცივე ან სითბო. უყურეთ ამ საგანს და ხელის გულებს შორის მოაქციეთ და ამ საგნით ეს ერთმანეთში სრესვით დაამასაჟეთ ხელის გულები და თითები შიგნიდან, ანუ სრისეთ. ეს დაგეხმარებათ ყურადღების აქ და ახლა გადმოტანაში. მე-6 დამიწების სიტყვიერი ფორმულა. შეგიძლიათ ჩუმად გაიმეოროთ ან გაიფიქროთ. მე უსაფრთხოდ ვარ, მე მიწასთან ვარ, აქ და ახლა ვარ. ამ პრაქტიკების მერე მადლიერება და სიყვარული გამოხატეთ მიწის და მიწის ენერგიის მიმართ. მე კი ამით დაგემშვიდობებით, დროებით მომავალ შეხვედრამდე.